იგება იმ ამასა და ძესა და წმინდა სასულსა და მარადის საუკუნის ეუქორისამდე ამენ. ნატელი სამთო რადგანაც მე ვფიქრობ, რომ ჟამი არის განსაკუთრებული და ის რის შესახებაც თქვენ ისმენდით ამ ამბირობიდან არაერთ გზის, რომ არსებობს დევნის სხვადასხვა მეთოდები ქრისტიანთა დღეს თავისებური სახით განხორციელდება. ჩვენ გვყავს უკვე ქრისტესთვის სარწმუნოებისათვის პატიმრობა და ამასთან ერთად უკვე გაცხადებული იუდეველები, რომლებიც ეხლაც განაგრძობენ ძახილს ჯვარსაცვი. მე რა თქმა უნდა შევძლებდი დეტალურად აღწერას იმ ყოველივე, რაც მოხდა, მხოლოდ პარალელს გავავლებ სახარებასთან. გავიხსენოთ მაცხოვარი, გავიხსენოთ მისი საუბარი პონტუელ პილატესთან, რომაელ პროკურორთან. პილატე დარწმუნდა, რომ ქრისტეს არანაირი ბრალი არ მიუძღვა. გამოვიდა და უთხრა იუდეველებს, რომ ამ კაცისა თანა ბრალი ვერანაირი ჰყვა. ისინი კი იუდეველები უფრო მეტად ახმაურდნენ, უფრო მეტი სინვარებით დაიწყეს სახილი. ჯვარსაცვი. დაფიქრდა პილატე. კვლავ შევიდა ქრისტესთან. კვლავ ესაუბრა და კვლავ დარწმუნდა, რომ მას ბრალი არ არა მიუძღოდა. გამოვიდა კვლავ და უთხრა ეს ყოველივე იუდეველებს. მაშინ მათ მზაყვათა ხმამაღლა შესძახეს. თუ მას არ დასჯი, შენ არ ხარ მოყვარე კეისრისა. რადგანაც ეს ბრალდება მისთვის დამღუპველი იქნებოდა და ამიტომ გამოიტანა განაჩენი ჯვარსაცვა ქრისტე. არაერთი ადამიანი მართლმსაჯულებიდან დარწმუნებულია ბოლომდე, რომ ის ადამიანები, ვინც დღეს საპატიმროში არიან უბრალოდ, მაგრამ განიცდიან სწორედ იუდეველთა ზეწოლას, რომლებიც კვლავ და კვლავ იძახიან დაიჭირეთ. გავიხსენოთ ის მომენტი, მე ვსაუბრობ მათთვის, ვინც ელემენტარულში ვერ გარკვეულა, მათ შორის შეიძლება ჩვენს მდელშიდაც არსებობდნენ ასეთები, როდესაც დგება ეგრეთ წოდებული ტოლერანტი ჭყალებში ბექა მინდიაშვილი და ხმამაღლა იძახის. ესენი დასაჭერები არიან. მე იმისთვის მოვედი აქ, რათა ეს სიტყვები თქვა და გადის სტუდიიდან. ანუ მან უკვე გააკეთა მოწოდება. დაიჭირეთ. სანამ ინციდენტი დაიწყებოდა. ასეთივე არაერთი შეძახილი ისმოდა სხვათაგან, ვინც აი ამ იუდეველთა, უღმერთო იუდეველთა საკრებულოს წარმოადგენს. დაიჭირეთ. და შემდეგში მზაპრობით დაგმული სპექტაკლი, თუმცა საკმაოდ უნიჭოდ, იმიტომ რომ ეს სპექტაკლი ვერ შედგა, რადგანაც ხალხი მოტყუებული არ დარჩა. საზოგადოებამ კარგად გაარჩია, ვინ არის მართალი და ვინ არის მწვანე, ვინ არის დამკვეთი და ვინ არის შემსრულებელი. და თუ ჩვენ არ გვინდა რომ აღმოვჩნდეთ, მე ვაფრთხილებ ყველას მათ, ვინც ხელისუფლებას და მარსაჯულებას წარმოადგენს. თუ არ გვინდა რომ დევნელთა როლში აღმოჩნდეთ, მაშინ პილატესზე უფრო მაღლა უნდა ავნაბოდეთ. პილატემ შეასრულა ის, რისიც არ ჯეროდა, ხოლო თქვენ შეასრულებთ იმას, ასევე რაც არ გჯერათ. ამ ბიჭებს ყველა პატივისცემით ებგობა. ყველა პოლიციელმა იცის, თუ რა მოხდა, რომ ისინი უდანაშაულონი არიან. მაგრამ დღესაც გრძელდება ეს მგზინვარება იუდეველთა. დაიჭირეთ. ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ წინ აღვდგეთ ამ უდიდეს ბოროტებას. ღმერთი დაგვიგნეს, ღვთისმშობელი შეგვიგინეს, დედა შეგვიგინეს,
ოჯახები, ტრადიციები შეგვიგინეს და ეხლა დაგვიჭირეს. როდესაც ამასთან დაკავშირებით პროტესტი გამოხატეთ. ჩვენ უნდა გვესმოდეს და ვიცოდეთ, რომ სიმართლე და ჭეშმარიტება ყველაზე უფრო აღმატებული ფასეულობაა. სიმართლე არ იმალება, არა არის დაფარული, რომელი არა განსხვავდეს. მაგრამ ჩვენ არ აღმოვჩნდეთ ბრმათა როლში, რომელთაც ვერ იხილეს ნათელი. შევეცადოთ, რომ არა მარტო კარგად გავარჩიოთ მტყუანი და მართალი, არამედ წინ აღვდგეთ იმ ბოროტებას, რომელსაც ქრისტეს დევნა და ქრისტეს მიმდევართა დევნა ქვია. შეძურწმუნდნენ, გაუგონდნენ, აღსებულნი ღვარძლით და ბოროტებით იძახიან, როგორ დააჯილდოეს. მე მინდა ვთქვა, რომ მიტრა განასახიერებს გვირგვინს, ეკლოვანს, რომელიც თავს ედგა მაცხოვარს. ანუ ეს ჯილდო კი არ არის, ეს არის კიდევ უფრო მეტი სიმძიმე, რომელიც მიენიჭა მის მატარებელს. კიდევ უფრო მეტი პასუხისგებლობა ღვთის წინაშე და საკუთარი ერის წინაშე. ჯვარზე არაფერს ვიტყვი, რადგანაც ყველასთვის გასაგებია. თუ რას ნიშნავს ჯვარი ქრისტესი? მე მინდა თქვა ამასთან დაკავშირებით, რომ ეს არის ყველას ჯილდო, თუ კი ამას ისე აღვიქვავთ როგორც ჯილდოს. ყველასი, ვინც ჩვენი თანამოაზრეა, ვინც წინ აღუდგება ბოროტებას. მე მინდა ვთქვა, რომ ბოლომდე, არა მარტო საპრობილოში, არამედ მიწიერი ცხოვრების ბოლომდე მე ვიქნები მებრძოლი ამ ბოროტებასთან, რომელსაც ღვთისგმობა ქვია და ეროვნული ღირსებების შელახვა ქვია. ეს იცოდეს ყველა. ამიტომ ამით ნუ გვევაჭრებია. მე მინდა ვთქვა, რომ ჩემი საკუთარი შვილიც რომ დაიჭირო, მე ვერ გამოჩერებ. როდესაც საქმე ეხება სარწმუნოებას. და ისინიც ასევე ჩემი საკუთარი შვილები არიან, ვინც დაიჭირეს და ვინც ამბობს, რომ არის სულიერი შვილი ჩემი. ამიტომ ტყუილად ნუ დაიღლებია. ბოლომდე ვიბრძოლ. ღმერთმა დაგლოცოთ და გავიგოთ. ამენ.